yönünde Bakırsan'da bir During the Ukrainian Republic, as projected, when David started to mend the ties with the Soviet Union, I was able to get a lot of people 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 to get a l
ბუნებრივია რომ ეს თლიანად თლიანობაში 2 მილიარდზე მეტი ბრუნვა ამ მართულებაში და დახარჯული ფული არ შეიძლება რომ უყვალოდ გაქრეს ეს აუცილებლად ძალიან სერიოზულ შედეგებს მოიტანს უახლოეს ხანში და სოფლის მეურნეობის მინისტრის ძალის ხმევა ასევე მისი გუნდის ძალის ხმევა ამ მიმართულებით არის მისასალმებელი და ძალიან დასაფასებელი ფიქრობ ცოტა მეტი მიმართულება ცოტა მეტი უნდა იყოს უფრო დახმარება მუნიციპალიტეტებთან ერთობლივი პროექტების განხორციელება და სიმძიმის ცენტრი უფრო ადგილებზე გადატანა ადგილობრივ მუნიციპალიტეტებში ეს ბუნებრივია გაძლიერებული ცენტრალური ხელისუფლება ყოველთვის მონახავს შემდეგ საშუალებას იმისა რომ იყოს ეს ჩართულობა და ადგილობრივ ხელისუფლებასთან ერთად განახორციელოს ყველა ეს პროექტი რომელიც მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნის სოფლის მეურნეობის განვითარებისთვის და ეკონომიკის წინსვლისთვის.